كامو جامد كذا خو بيشيشة دا وينك تسمع كامنتا صاروا كده تموشوا بده فلوس مش سايدا رامشون لباقش راتو يفوتخي دا خال انسيشة بيتو مين بوتخي إيش قال بيريار إدروشي قاتلني لا قاتلني لا تفهمه. داسك ما بس هذا كأوشي ربي. رامو ديني مه أسوخي أرسل. إيرواني لا تفهمه. ده إساري سي سوبرس برنامج رازات موقع سنت. دايسيت قا خو ساكاريجوس رايونيس سوبلبي دايسيت قا بيوري سوبلي دايسيت قا اس داپيريبي كارگيا ماغرام اخلا خو شيگيزليات گاكيتوت راغاز بيزنا بيزنا شيگيزليات بيزنا ايوانيشوما თქვენ და თქვენს მეუღლეს მილიონ მილიონი ჩაგირიცხათ იცი ზუსტად ვიცი გაგ საფუთებიც გაგ ჩაგირიცხათ მილიონ მილიონი მოხმარეთ ხალხ მეგენი არ მეშლება დაცქარებული ვარ არ ნერვიულო მომისმენ ან იმ საფუთებს მომიდა სადაც ეს დასწოდო ან მე და შენ შემდეგ ჯერზე სასამართლოში შევხვდებ მანამდე ინტერვიუზე ჩემთან აღარ მოხვდი როცა მომიტან საფუთებს რომელიცაც დასწოდდება რომ მე და ჩემ მეუღლეს ბიზინა ივანიშვილმა მილიონ მილიონი ჩაგვირიცხა იმის შემდეგ მოდი და ვილაპარაკოთ თუ არა მაშინ მე და შენ შევხვდებით ერთმანეთს სასამართლოში ბავშვი მარაწვის ოპერაცია გამთავრებული დადიან